ქრისტემ დაგლოცოთ. სახელითა, მამისაითა, და ძისაითა, და სული საწმინდისაითა. დღევანდელი სახარება კიდევ ერთხელ წარმოგვიჩენს, თუ რას ნიშნავს დაცემული ბუნება ადამიანისა. გახსოვთ დღევანდელი სახარება, როგორ ესაუბრება უფალი თავის მომავალ ვნებებზე, იმ საშინელებაზე, რაც კაცობრიობამ ჩაიდინა ღვთის მიმართ, რომელიც კერძოდ იმ დროს მოხდა, როცა უფალი ხორცელად იყო მოსული და როცა უფალი ამ ყველაფერს წინასწარ ეუბნება თავის ყველაზე ერთგულ ადამიანებს. და გახსოვთ ძალიან უცნაური რამ. ამ დროს დიდებული მოციქულების ქუხილის ძენის, იმიტომ რომ ძალიან გულმხურვალენი იყვნენ ღვთის სიყვარულში. ორივემ დაადასტურა ეს ხორთაშორის, იაკობმა იმით, რომ ძალიან აქტიური იყო ტყობა მოციქულთა შორის და პირველი ის მოკლა ჰეროდე მეფემ. და მეორე ივანე ღვთისმეტყველი, რომელმაც განსაცვიფრებელი სახარება და ასევე გამოცხადება დაგვიტოვა და თავის სულიერი სიმაღლით არწივს არის შედარებული. აი ეს ორი და მოციქული, რომელმაც არ მიატოვა უფალი გოლგოთამდე, მის გვერდით იყო და უფლის ჯვარცმას თავის თვალით ხედავდა. სხვა მოციქულებივით ასე არ შეეშინდა, შეიძლება ასე ითქვას. ანუ ეს ორი მართლაც დიდებული მოციქულთა შორის გამორჩეული. შესაბამისად, მათი დედაც როგორი იქნებოდა ესეთი შვილების აღმზრდელი და ხედავთ უცნაურ რაღაცას. უფალი ესეთ თემებზე საუბრობს, თუ რას გაუკეთებენ მას. რას გაუკეთებს, საშინელებს გაუკეთებენ, აღწერს. და ჯერ დედა და მერე ისინიც მიდიან და ეუბნებიან, რომ შენ რომ გამეფთები, ხო, გაგუკეთებ იმას, რომ ერთი შენს მარჯვენით დავჯდეთ, მეორე მარცხენით. და აი საოცარია ის, რომ აი ასეთ დროს, როცა უფალი ესეთ თემებზე საუბრობს, მათ ადამიანური კარიერა, როგორ დავარტყო ახლა მოციქულებს, როგორ ვაკადრო, მაგრამ რაღაცა ესეთი მსგავსი რამ არის. ამ ქვეყნიური მიზნები ამოძრავებ და ამ ქვეყნიური მიზნებით მიდიან მასთან. თუ ასეთი რამ ქრისტესთან არიან, გამორჩეულნი არიან, მოციქულებს შორის გამორჩეული რას ნიშნავს? ისინი ხო კაცობრიობაში გამორჩეული ადამიანები იყვნენ. უფალი საუბრობს მის ტკივილზე, რომელიც მას ეტკინება. და აი ამ დროს, როდესაც მათ ესეთი ინტერესები აქვთ, ნუ შესაბამისად მერე დანარჩენი მოციქულები გაბრაზდებიან, რომ ეს როგორ გაბედეს და ესე იგი წინ წასვლა უნდა და ასე შემდეგ. შემდეგ უფალი განუმარტავს, რას ნიშნავს სულიერ სამყაროში იერარქია. იერარქია არსებობს სამყაროში, დედამიწაზე არსებობს. ის რევოლუციები, რომელმაც იერარქიას ბრძოლა დაუწყეს, ერთის ხრივ თვითონ შექმნეს დემონური იერარქია. იერარქია, სადაც არ არის, ეს არის ნახირი და ადამიანი ესეთია, რომ ყველა უნიკალურია და უნიკალურობიდან გამომდინარე შესაბამისად არსებობს იერარქია. იერარქია არის ზეცაში, იერარქია არის დედამიწაზე. ფაქტობრივად ჩვენ ამას ხედავ, იერარქია არის ჯოჯოხეთში, ოღონდ დემონური იერარქია. ადამიანები, რომლებიც ებრძვიან სამართლიანობის სახელით ნიჭიერ იერარქიას, ანუ ებრძვიან ნიჭიერ ადამიანებს, აქედან გამომდინარე ისინი ამყარებენ უკვე საკუთარ დემონურ იერარქიას, სადაც უპირატესობა აქ მჩაგვრელს, მოძალადეს, ძლიერს. ხოლო სულიერი იერარქია სხვა რამეა და სხვანაირად, და მერე უფალი უხსნის ამას მოციქულებს, თუ რას ნიშნავს სულიერი იერარქია. თავად მოგცა ამის მაგალითი. მოვიდა არა იმიტომ, რომ ემსახურონ არამედ აქეთ გვემსახურა და მოკვდა ჩვენთვის. უამრავ ადგილას ჩანს წმინდა წერილში, თუ როგორ ემსახურება უფალი ადამიანებს და როგორ მოემსახურა და ის ფაქტი, რომ მას მარადიულად შენარჩუნებული აქვს ადამიანური ბუნება, რომლითაც ის კვლავ მოგემსახურება, როგორც და გვემსახურება დღემდე, როცა თავის ის დახურდ გვაძლევს და თავის ნაწილად გვაქცევს, და როგორც ლუკა მახარებელიც ამბობს, რომ დაბრუნდება კვლავ მოგემსახურება, იმიტომ რომ ადამიანობა შეინარჩუნა უკუნითი უკუნისამდე, თორემ მას ეს არ ჭირდება და ჩვენთვის გააკეთა. უფალი უხსნის ამ ყველაფერს, გვიხსნის თითოეულ ჩვენთანგან ამ ყველაფერს, მაგრამ ჩვენთვის ეს არის მნიშვნელოვანი ახლა, რომ აი თუ როგორ არის გამჯდარი ჩვენში ეს
უпросторет როგორ ვრეალიზდებით დაცემული ბუნებით და აი ამ დროსაც კი მიწიერზე ვფიქრობთ. გახსოვთ ასევე მოციქულები ფიქრობენ მიწიერზე ამაღლების ჟამს. ყოდრეთით ამდგარ მაცხოვარს ხედავენ ელეონებს თაზე მაცხოვარი უნდა ამაღლდეს, და რა მოხდა ხომ წარმოგიდგენიათ? რა მოხდა? ისეთი რა მოხდა, რომელსაც იმხელა სიხარული მოუტანა მოციქულებს, რომ ვერც კი იტევენ და კვლავ კვლავ მიწიერი ინტერესები აქვთ. როდის დაამყარებ აქ შენ სამეფოს მიწაზე კონკრეტულად? უფალი სხვათაშორის იქაც, რომ თქვენი საქმე არ არის დროისა და ჟამის ცოდნა და აქაც ისეთ პასუხს აძლევს, რომ მათ აღარ მიმართონ პედაგოგიური მოსაზრებით ამბობს, რომ არავინ არ იცის, მარტო ცირმა ჩემგან არ არის მოცემად, ვინ დაждდება მარჯვნივ, ვინ მარცხნივ, ეს წინასწარ გამზადებულია საღმრთო განგებულებით, არა ბედისწერით, არამედ საღმრთო განგებულებით, ვის რა მიეცა და მე ნუმე კითხებით. პედაგოგიური მოსაზრებით ამბობს, რა თქმა უნდა მან უწყის, მაგრამ ესე ამბობს. ანუ ჩვენი მარადიული ხვედრი უდიდესი საიდუმლოება. უფალი ამაზე პასუხს არ გვაძლევს. მაგრამ უფალი გვაძლევს გზას, თუ როგორ ვიცხოვროთ, რომ ჩვენ მასთან ვიყოთ. და როგორ ვიქნებით მასთან, ეს ჩვენ არ ვიცით. ნებისმიერი ჩვენი სურვილი ამის გაგებისა უკვე მიწიერ სიფტყეში გვამყოფებს, იმიტომ რომ აი ხარი ჩართული ისასაც ადამიანის პატივმოყვარეობა, ამბიცია ქვია. სიამაყიდან გამომდინარე, ამ პარტავნებიდან გამომდინარე, რომელიც ადამიანს ზღუდავს და იმის მაგრად, რომ ამ პიროვნულ თავისუფლებას მიაღწიოს, თავის ინდივიდუალურ ჩარჩოში იკეტება და თავის თავში ამ ჩაკეტილობაში ქმნის საკუთარ ჯოჯოხეთს, რომელიც შემდგომ მარადისობაში რეალიზდება. დღეს ძალიან ბევრს ვჯელობენ ხოლმე ლიბერალურად განწყობილი ადამიანები, არის თუ არა ჯოჯოხეთი და იწყებენ წმინდა წერილის რევიზიას. მე ვინც მე მიცნობ, ძალიან კარგად იცით, რომ კატეგორიული მოწინააღმდეგე ვარ ხოლმე ქადაგება ჯოჯოხეთით წარიმართებოდეს, ჯოჯოხეთის ქადაგება იყოს ქრისტიანობის ქადაგება. ესე არ უსწავლებია ჩვენთვის უფალს. კატეგორიული წინააღმდეგი ვარ ნებისმიერი ადამიანის განწესებისა ჯოჯოხეთში და დიაგნოზის დასმა, რომ ეს ადამიანი ამიტომ ჯოჯოხეთშია. იცით, მე ამის კატეგორიული წინააღმდეგი ვარ. ეს არის, ვაიცი, ანტიქრისტიანული ფენომენი, ანტიმართლმადიდებლური. მე ვიცი, ანტონი დიდი როგორ ამხილა ღმერთმა, ხირად გითქვი, ალექსანდრიელი მეწაღით, რომელიც ამბობს, რა არის მართლმადიდებლური სულისკვეთება, როგორია? ყველა ცხონდება და მე წარწყდები. და იქ ყველაში არ უყურებს, ვინ არის, რა ხსერებლობის არის, რა ზნეობრივი მაცხოვრებელი, აი არაფერს არ უყურებს. ის ხედავ ყოველ ადამიანში ღვთის ხაზს და ამბობს, მე წარწყდები და ყველა ცხონდება. ეს ხედვა ჯანმრთელი მართლმადიდებლური თვალსაზრისით. მაგრამ მეორე მხრივ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჯოჯოხეთი არ არსებობს. ღვთის მადლით ძალიან ცოტათი პატარა საზომით, მაგრამ მე გამომიცდია ეს რა არის. ეს არის საშინელება. გამომიცდი არა ფსიქოლოგიურად, იმიტომ რომ ეს სხვა რაღაცა იყო და ეს არის საშინელება და იმდენად რეალურია ეს. იმდენად ტკივნეულია ეს, იმდენად საშინელია ეს. და საკუთარ თავს, თუ თავში თუ ჩავღმალდებით, ყველა დავინახავთ ამ ჯოჯოხეთს. და განსაკუთრებულად მაშინ, როდესაც ხარ ქრისტიანი, ცხოვრების მიზნად მიხვდები, რა უნდა გქონდეს ცხოვრების საზრისად, რომ დღემუდამ ყოველ წამს ღმერთი ეძებო. არც ერთი დღე არ უნდა იყოს შენი ღმერთთან ზიარების გარეშე. ყოველ დღე, ყოველ ღამე ისე უნდა ცხოვრობ და დიახ, ღამე ცხოვრობ და ჩვენ ღამე გძინავს და დღეც გძინავს, კაცმა რო თქოს. მაგრამ ამ შემთხვევაში მე ფიზიოლოგიურ ძილს არ გულისხმობ. შეიძლება ფიზიოლოგიურად გეძინოს და სულით ცხოვრობდე და შეიძლება ფიზიოლოგიურად გეღვიძოს და სულით გეძინოს. სულ უნდა გეღვიძოს და ცხოვრობდე დღე და ცხოვრობდე ღამე და ცხოვრობდე ისე, რომ ყოველ დილას მზად იყო ზიარებისათვის. ყოველ დილას, ყოველ დღე და ყოველ ღამე უნდა ცხოვრობდე ისე, რომ ემზადებოდე ზიარებისათვის. მე ადრეს გითხარით ხო, გასაბჭოების პერიოდში ერთი ძალიან საინტერესო რუსეთში ერთი სასულიერო პირი, როგორ არიგებს იმ სულიერ შვილებს, რომლებსაც იქ ეკლესიები აღარ იყო, არაფერი გახსოვთ რა, ძიმე პერიოდი იყო, ნუ ზოგს
ახსოვს ზოგს, ისე იცის ციგნიერად. და როცა ზიარება გინდა, ძალიანო მოემზადე ზიარებისათვის. არც ეკლესია, არც ღვთელი, არაფერი არ არის კილომეტრ, ასეულ კილომეტრობის მანძილზე. მოემზადე ზიარებისათვის. დანარჩენი უფალმა იცის, უფალმა უწყის. და ჩვენ ყოველ დღე და ყოველ ღამე უნდა ვცხოვრობდეთ ისე, რომ ემზადებოდეთ ზიარებისათვის, ანუ ღმერთთან ერთობისათვის, ანუ ღმერთთან შეხვედრისათვის. დანარჩენი უფალმა იცის. არც ერთი დღე, არც ერთი დილა ღმერთთან ერთობის გარეშე არ უნდა დაიწყოს. შეიძლება ფიზიკურად ყოველთვის ვერ მოახერხოთ მოსვლა და ზიარება, მაგრამ ეს შინაგანი მდგომარეობა უნდა გქონდეთ ყოველთვის. და როცა ადამიანმა იცის თუ რა არის მისი მიზანი და პერიოდულად ხანდახან ერთხელ მაინც თუ უცდია ესე ცხოვრება. და შემდგომში მხოლოდ სუბიექტური მიზეზების გამო ჩვენ ვიცით ეს გამოგვიცდია, მე მგონი თითოეულ შემთხვევაში, მხოლოდ სუბიექტური მიზეზის გამო არის ხოლმე, რომ უკან ვიხევთ. არასოდეს ღმერთი არ გაგმშორება, გამორიცხულია. ჩვენ განვაგდებთ მას ყოველთვის ჩვენგან. ყოველთვის ჩვენ განვაგდებთ ჩვენი გულიდან. ის არასოდეს არ მიდის თვითონ. და ჩვენ არასწორი ცხოვრების წესი, არასწორი საქმით, არასწორი სიტყვით, არასწორი ზრახვით, ფიქრით, ინტერესებით, საკუთარი სიცოცხლისადმი ზერელე დამოკიდებულებით, გულგრილი დამოკიდებულებით, სიძარმაცით, საკუთარ თავში პირუტყვის, საკუთარ თავში დემონის აღორძინებით, აი ამ ყველაფრით, ფუქსავატობით, სულელური თემებით და ინტერესებით, ცნობის მოყვარეობით, არა ჯანსაღი ცნობის მოყვარეობით, აი ამ ყველაფრით განვაგდებთ ხოლმე და აი ესე დროს თუ ჩაუკვირდები და მერე მოინდომებ, რომ ღმერთთან იყო კვლავ, როგორც იყავი, თქვა, თუნდაც გარკვეულ რამდენიმე დღის წინ, როცა შენ ღვთის მადლს განიცდიდი და მოინდომებ ღმერთთან იყო კვლავ, აღმოაჩენ სრულ შეუვალობას საკუთარი გულისა. სრულ სიცარიელეს, სრულ სიბნელეს, არაფერი არ ახარ, არაფერი არ ახარ. ხარ მარტო, როგორც გახსოვთ ეს განსაცვიფრებელი სიტყვები დოსტოევსკისა, კბილებიანი ხორცი. არაფერი სხვა არ ახარ. აი ეს უნდა განიცადო. ერთხელ მაინც განიცადო და მიხვდები რა არის ჯოჯოხეთი. როცა შენი პიროვნება, შენი უნიკალური პიროვნება ყვირის მიშველე არ მინდა ეს, მაგრამ შენს ხორცში, რომელსაც კბილები აქვს, ჩაკეტილი ხარ. ვერაფით ვერ აღწევ იქიდან თავს. შენსა და ღმერთშოა არის გადაულახავი უფსკული. შენ ხარ გარესკნელში, სადაც არის ტირილი და ხჭენა კბილთან. მე ყველას უსურვებ, რომ ეს განგვეცადოს ჩემ თავსაც და პერიოდულად და თქვენს. სულ ძალიან მძიმეა, ძალიან. თუმცა, როდესაც ჩვენ გონიერ ლოცვაზე ვსაუბრობთ ხოლმე და ვცდილობთ ღამე ღმერთის ზიებას, ძალიან ხშირად ვხედავთ ამას. ძალიან ხშირად ვხედავთ ამას მეტნაკლები სიძლიერე. მაგრამ მე ვუსურვებ ჩემ თავსაც და თქვენს, რომ პერიოდულად ეს ძალიან მძაფრად განგვეცადოს. ამ დროს ისეთი მისტიური შიში შეიძლება დაგეუფლოს. ოღონ ეს მისტიური შიში ძალიან უცნაურად მოდის. ხელოვნურად მისი მოწვევა პრინციპში შეიძლება, უფრო ღმერთს ხელოვნურად ვერ მოიყვან შენთან, მარტო შენი ნებელობით. მაგრამ ღვთისდაშვებით ესეც შეიძლება ხანდახან მოულოდნელად მოვიდეს შენთან, ისე როგორც ღვთისმადლი მოდის მოულოდნელად. და ძალიან მძიმე არის ამ დროს. ძალიან მძიმე ადამიანის განსთან ხვდები, რომ აი რას შენი სიცარიელე, შენი აბსოლუტური შეუვალობა ღვთისათვის, რომელიც შენვე შექმენი, რა მდგომარეობას უკეთებს რეალიზებას და იმ მდგომარეობასაც ცოტათი გძნობ. როდესაც ესეთი გამოცდილება გვენიჭება, ეს ჩვენთვის არის დიდი სტიმული, რომ გამოვხიზლდეთ და ეს ჩვენთვის არის დიდი სტიმული, რომ ძალიან აქტიურად დავიწყოთ ღვთისძიება. და შემდგომში მაინც აღარ დაუშვათ ჩვენი დაშორება ღვთისაგან. ჩვენ თითოეულ ჩვენთაგან ძალიან დიდი დავალება აქვს მოცემული. ჩვენ იმდანად გვატყილებს საკუთარი დაცემული ბუნება, რომ როცა რელიგიურ ცხოვრებას ვიწყებთ, ამაზეც მე ხშირად გესაუბრებით, საკუთარი ინდივიდუალური ეგოისტური გადარჩენით დაკავებულნი, საკუთარი რელიგიური გზნობებით დაკავებულნი, ვიმყოფებით ეკლესიის წიაღში და ვთილობთ ქრისტეს შეუერთდეთ. თავს ვიტყვილებთ ესე დროს. ეკლესია ქრისტეს შეუერთდები და ცხონების გზაზე დგები მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც
ხდები ღვთის თანამშრომელი, თანამუშაკე, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ქრისტეს მისტიური სხეულის აღშენებლობაში. და დღეს პავლე მოციქულის ეპისტოლე კორინთელთა მიმართ გახსოვთ, აღმოიკითხა მე დავითრემ, ძალიან საინტერესოა, როდესაც პავლე მოციქული საუბრობს ინდივიდუალურ ნიჭიერებებზე, რომელიც ღვთისგან არის. ამ შემთხვევაში ენებით საუბარზე საუბრობდა. ინდივიდუალურ ნიჭიერებებზე და როგორ ხას უსვავს პავლე მოციქული, რომ ეს არაფერს ნიშნავს. თუ ჩვენი ნიჭიერება, რომელიც ღვთისაგან მოცემულია, არ იქნა გამოყენებული ეკლესიის აღშენებლობის საქმეში. თუ ეკლესიის აღშენებლობისათვის ეს ნიჭი არ არის გამოყენებული, არაფრის მომცემი არ არის, არაფრის მაგნისი არ არის. ასე რომ, როცა ჩვენ სულიერად ცხოვრობთ და მოვდივართ, გვახსოვდეს, რომ ჩვენ დიდი მისია გვაქვს, ჩვენი პიროვნული გადარჩენა არ ნიშნავს ასე რაღაც ინდივიდუალისტურ ეგოისტურ გადარჩენას. ჩვენ ვალდებულნი ვართ ღვთისა და ერთმანეთის წინაშე. ერთმანეთის წინაშე. ჩვენ ვალდებულნი ვართ ეკლესიის წინაშე. დღეს ძალიან ძიმე პერიოდი აქვს. ზოგი ესე ვერ ხედავს, მე ესე ვხედავ. მე არ ამგონია, რომ პესიმისტი ვიყო, ბუნებით მე პესიმისტი არ ვარ, მაგრამ ესე ვხედავ, რომ ეკლესიის მდგომარეობა ჩვენი ძალიან მძიმეა. ის 70 წლიანი უღმერთობის პერიოდიდან ვერ გამოვედით ჯერ, მიუხედავად იმისა, რომ ზომაში ძალიან გავიზარდეთ. და ვიცი, და სამართლიანად ხელს იშვენენ ხოლმე ჩვენსკენ, სასულიერო პირებისაკენ. სამართლიანად ვიღებ მე პირადად ამას. მაგრამ ჩემი თქვათ, მე ვიღებ, სხვა მიიღებს თავის თავზე, კი ბატონო, მაგრამ ეს საქმეს არ უშველის, იმიტომ რომ მარტო ჩვენ არ ავართ დამნაშავე. ძალიან ხშირ შემთხვევაში ის პრობლემები, რომელებიც არსებობს და ვერადავერ აღმოიფხრა და დაძვრაც კი არა აქვს, ამის მიზეზი ხშირად თქვენც ხართ. თქვენი, ხა, მე პირადად თქვენ არ გულისხმობ, ამ შემთხვევაში გულისხმობ ეკლესიის სამრევლო ნაწილს. სამრევლო ნაწილი, მრევლი თავისი პასიურობით, მე ვიტყვი თავისი უპასუხისმგებლობით, რომ ეს ჩემი საქმე არ არის. ამ რა არის შენი საქმე? შენი საქმე თურმე ყოფილა, რომ რაღაც შენი რაღაც პირადი რაღაც შემაწუხებელი რელიგიური გრძნობების დამამცირებელი ცოდვები წარმოაჩინო პატარ-პატარა და ესე იგი მოხვიდე ეზიარო და შენთვის იყო რაღაცა ღვთის წინაშე ესე. ეს არა, პასუხისმგებლობა მთელი ეკლესიის წინაშე, თითოეულ ჩვენთანაც. ეს ჩვენი დედა, ეკლესია არის ორგანიზმი, რომლის ნაწილი ვართ. არ შეიძლება, რომ თითოეული ნაწილი ორგანიზმისა იყოს პასიური. თითოეული ნაწილი უჯრედის დონეზეც კი ცოცხალია და თავისი ცხოველმოქმედებით აცოცხლებს დანარჩენებს. ამიტომ ძალიან დიდი საქმე გვაქვს, საპასუხისმგებლო. ჩვენი პირადი გადარჩენა უშუალოდ ამაზეა დამოკიდებული. დაქედან გამომდინარე, ეს ჩვენი საპასუხისმგებლო საქმე. ჩვენი ჯანსაღი ქრისტიანობა, ჩვენი უფლისმაძიებლობა და ჩვენში რეალურად ჯოჯოხეთის არსებობა, ჯოჯოხეთური მდგომარეობის არსებობა, ეს ყველაფერი მთლიანობაში ჩვენს წინ უზარმაზარ ამოცანას აყენებს, რომ ჩვენ საქმე ბევრი გვაქვს, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან დიდებული, რომელსაც ჭირდება გონივრული, ბრძნული შემოქმედებითი მიდგომა და უბრალოდ არ გვცალია იმისათვის, რომ მოვდუნდეთ, ვიზარმაცოთ და ვიყოთ აი ესე სანახევრო ქრისტიანები. სანაცვლოდ. ჩვენ ალბათ ესეც გამოგვიცდია. სანაცვლოდ ჩვენი ბედნიერება ხვალინდელი დღისათვის კი არ არის გადადებული. არმე ჩვენი ბედნიერება მარადისობაში გვენიჭება, და რადგან მარადისობისათვის დღეს ხვალ ზეგ და გუშინ არ არსებობს, იგი დღესვე განიცდება. ამიტომ, როცა ადამიანის სწორა სულიერი ცხოვრება ცხოვრობს, მას აქვს მუდმივი განცდა სასუფევლის, ანუ ღმერთთან ყოფობის წინა გემოს ხილვისა. ანუ ის თავის თავში გზნობს, განიცდის შეხებითად იმ ნიჭებს, რომელიც ღვთისგან არის. როგორც პავლე მოციქული ჩამოგვითვლის თავის ეპისტოლეში. და ამით ადამიანი ხდება ბედნიერი. ამით ადამიანი ხდება სიცოცხლით აღსავსე, გულმხურვალე და მარადის მოხარული და მუდამ მოუკლებელად ღმერთთან ყოფი. თითოეულ ჩვენთაგანს შეგვეციოს, თითოეულ ჩვენთაგანს შეეციოს უფალი, ყოველას გისურვებთ საკუთარ თავსაც, რომ ეს მდგომარეობა მუდამ გქონოდეს. ამინ. მადლეუფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. Amin.